თოვლმა დატეხა ჭადრის ტოტები, ბეღურას ბინა ვერ უპოვნია, თეთრი ნაბადით დგანან ტოლები ბახმაროს მთებზე დაუთოვია. დადგა კალანდა დრო თოვლის მოსვლის, თოვლის ზეწარი წყარომ გახია, ბაბუ ამბობს ამ ხელა თოვლი ჯერ გურიაში არ მინახია. ბუხართან ზის და ყალიონს ქაჩავს, დაუთოვია ბაბუას თმაზეც, ალბათ ეს ერთი კალანდა დარჩა, შემდეგ კი წავა მოუსვლელ გზაზე. წელი მოღუნა 120 წელი. რა მომკლავს ბაბა? ამბობს გლეხურად, ნამდვილ სიცოცხლეს აწიმოველი და გუგუნებს ხასან-ბეგურას, ბახმაროს მთებზე დაუთოვია. მღერის ბაბუა და ეღიმება, შენ ქალაქიდან ჩამოდი შვილო, ქვეყნის ამბავი გეცოდინება. ვუყვები ისეთ საოცარ ამბებს, ბაბუა არაფერს არ ამბობს დიდხანს, დაეჭვებული თვალს მიკრავს განგებ და მერე კეფას ჩიბუხით იფხანს, ბუხრიდან ჯირკი თვალს აბრიალებს, ბალები კვერზე ღადარს ანთებენ, ბაბუა შამფურს დაატრიალებს, ატირდებიან ცეცხლზე მწვადები. თუ კი ასეა, რა მომკლავს ბაბა? ადგება ჩოხის კალთას აკეცავს, ესა დღე გრძელო იმისი იყოს, რამაც სიცოცხლე გამიასკეცა, ბახმაროს მთებზე დაუთოვია, ბუხარში ცეცხლი ტკბილად ღუღუნებს, ბანიო მეტყვის და ბერი კაცი მრავალ ჟამიერს და გუგუნებს. შეგენაცვა. ესე იგი.